საღამოში დობისა პირდაპირ ეთერში კურიერი სპეციალური გამოშვება ამ წუთებში მთავარ პროკურატურაში საგანგებო ბრიფინგი იწყება რომელსაც პირდაპირ ეთერში თავაზობთ 2005 წლის 3 თებერვალს ლევან ჩაჩუამ ყოფილი პრემიერ მინისტრის ზურაბ ჟანიას და რაულ უსუპოვის გარდაცვალების ფაქტზე არსებულ სისხლის სამართლის საქმეზე სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის ჩატარების მიზნით გვამის გამოკვლევისას გამოიჩინა გულგრილობა და არაჯერონად შეასრულა დაკისრებული სამსახურებრივი მოვალეობა. კერძოდ, მან სრულყოფილად არ აღწერა გვამზე არსებული დაზიანებები, მაშინ როდესაც გვამს აშკარად აღენიშნებოდა სიცოცხლის დროინდელი დაზიანებები. ვინაიდან წარმოებული გამოძიებით ეჭ ქვეშ დადგა ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნების ნამდვილობა, საქმეზე აუცილებელი გახდა ახალი ექსპერტიზის ჩატარება ზურაბ ჟანიასა და რაულ უსუპოვის გარდაცვალების ნამდვილი მიზეზებისა და გარემოებების დასადგენად. ლევან ჩაჩუას მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა დაწყებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 352 მუხლის პირველი ნაწილით, რომელიც საშელის სახეთ და ზომად სამ წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დიდი მადლობა.